საქართველოს ადამიანური რესურსების გილდიის ხელმძღვანელის ლილი ბიბილაშვილის თქმით, დღეს ახალგაზრდები ყველაზე ხშირად შემდეგ პროფესიებს ირჩევენ: სამართალი, ბიზნესი, სამედიცინო სფერო. მაგრამ ისევე თქმით, ბოლო წლებში ასევე მეტად პოპულარული ხდება ის პროფესიები, რომლებიც კომპიუტერულ პროგრამირებასა და IT ტექნოლოგიებს უკავშირდება. ნახოთ სიუჟეტი. გიორგი ქეთელაური ილიაუნის პირველ კურსელია. ის ამბობს, რომ პროგრამისტობა დიდი ხნის წინ გადაწყვიტა. დაახლოებით მე-10 კლასში გამიჩნდა უკვე იმის ინტერესი, ანუ სერიოზულად დავფიქრდი ამ პროფესიის ჩაბარებაზე და ბევრი ნაცნობი იყო, ვინც თვითონ ამ პროფესიაზე მუშაობდა და გამიგო, რომ საკმაოდ მარტივი იყო დასაქმება, ნუ მომავალი მოდის და მომავალი კომპიუტერების ერად იქცევა და ყველგან საჭირო იქნება აუცილებლად პროგრამისტი იქნება თუ რაღაც მონაცემთა ბაზის დამპროგრამებელი და განაცხადებაც საკმაოდ მაღალი რომ იყო, ამის გამოც ერთ-ერთი ფაქტორი იყო იმის, რომ ეს პროფესია აუჩია. საქართველოს ადამიანური რესურსების გილდიის დირექტორი ლილი ბიბლაშვილი აღნიშნავს, რომ მთელ მსოფლიოში რამდენიმე ათეული წელია უკვე ტექნოლოგიების გამვითარების საოცრად მაღალი ტემპია, მაგრამ კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა შეიძინა ამან პანდემიის პირობებში. შესაბამისად გაიზარდა მოთხოვნა დეველოპერებზე, რომლებიც ემსახურებიან ისეთ პროცესებს, რომელიც ვთქვათ იმართება სახლიდან. აქედან გამომდინარე გაიზარდა მთელ მსოფლიოში, არა მარტო საქართველოში, მაღალკვალიფიციურ პროგრამისტებზე მოთხოვნა, რამაც დეფიციტი გამოიწვია შრომის ბაზარზე და ისინი ძალიან მაღალ ანაზღაურებად პროფესიად ითვლება და შესაბამისად მოთხოვნაც არის შესაძლებლობა აქვთ ამ ასე ვთქვათ სპეციალისტებს, რომ მათი მოთხოვნები იყოს დაკმაყოფილებული. პროგრამისტებზე მოთხოვნა იზრდება, მაგრამ ბაზარი კიდევ უფრო მეტს ითხოვს. ეკონომიკის საერთაშორისო კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტის ლუკ ლერუსის თქმით, საქართველოში მოთხოვნისა და მიწოდების შეუსაბამობაა. როდესაც ჩნდება მოთხოვნასა და მიწოდებას შორის პრობლემა, ამის მიზეზი ძირითადად არის მონაცემების ნაკლებობა. განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა ემისი, რომელიც საქართველოში მოქმედებს, არ მუშაობს ისე, როგორც საჭიროა. ამიტომ ინფორმაციის ნაკლებობის გამო ვერ ვეუბნებით ახალგაზრდებს, არ ჩააბაროთ ამ საგანზე, რადგან შეიძლება სამსახური ვებგვერდ HR.gz-ზე ამჟამად 3000-ზე მეტი ვაკანსია დევს, რომელთაგან 253 ინფორმაციულ ტექნოლოგიებს ეხება. მომავლის პროფესიის წარმომადგენლებს დამსაქმებლები ეძებენ. მაგრამ პანდემიამ შესაძლოა შეცვალა კიდეც მომავალი პროფესიის მიმართ დამოკიდებულება. შესაძლოა ვიმე მიფიქრა, რომ სიცოცხლის გადარჩენა ვისაც შეუძლია, ის არის ყველაზე მნიშვნელოვანი პროფესიის წარმომადგენელი. ეს ალბათ უფრო მეტად გამოჩდება წელს, თქვა ჯანდაცვის მენეჯმენტზე ან ეპიდემიოლოგიაზე თუ გაიზარდა მოთხოვნა. შაშან რაიმე ისეთი განსაკუთრებული ცვლილება მიმართულებით არ იყო, მაგრამ წელს ალბათ, როცა უკვე თქვენ მოგიხსენებათ, რომ აბიტურიენტებს კარგია კიდევ ერთხელ შევახსენებ, მომდენო 4 თვის განმავლობაში აქვთ საშუალება, რომ ცვალონ თავიანთი პროგრამების ესე ვთქვათ პრიორიტეტულობა, შესაბამისად, როდესაც უკვე საბოლოოდ გააკეთებენ ისინი თავიანთ ჩამონათვალს, ეს იქნება აგვისტოს დასაწყისში, მაშინ უკვე შეგვეძლება რომ გარკვეული სტატისტიკა წარმოვადგინოთ. წლევანდელი ერთიანი ეროვნული გამოცდები წინ არის. უცნობია, იქნება თუ არა პროფესიებზე განსხვავებული მოთხოვნები 2021 წელს.